მოგესალმებით ეთერშია გურიის ახალი ამბები, მე თამთა დოლიძე ვარ. 6 მოშიმშილე პროტესტის უკიდურეს ფორმას აგრძელებს პარლამენტის წინ. კოალიცია ცვლილებებისთვის ერთ-ერთი ლიდერი ელენე ხოშტარია უკვე მესამე დღეა შიმშილობს. მას მოგვიანებით შეუერთდნენ გედევან ფოფხაძე და რამდენიმე აქტივისტი. პროტესტის ამ აქტის მიზანი ერთიანობის მიღწევაა. მე როდის გადავწყვეტ შიმშილობის შეწყვეტა, ესეც არის ჩემი პირადი გადაწყვეტილება. მე მაქვს ნათქვამი რა არის პოლიტიკური ამოცანები. პოლიტიკური ამოცანა არის ერთობა, ართანამშრომლობის გარშემო და აქტიურ მოქმედებებზე გადასვლა, მათ შორის აქტიურ საპროტესტო მოქმედებებზე გადასვლა. ერთობით ჩვენ გავაგრძელებთ იმ ბრძოლას, რომელიც დღეს არის გადამწყვეტი, რომ რეჟიმი, რომელიც ირყევა, ბოლომდე ჩამოიქცეს ჩვენი სწორედ აქტიური ერთობით მოქმედებებით. მე არავის არ ველაპარაკები მოთხოვნით, განსაკუთრებით ოპოზიციაში, არავისთან არ ვლაპარაკობ შანტაჟის ენით, მე ვლაპარაკობ ძალიან ხმამაღლა, ეს ასეა, დიახ, როდესაც ახავარ, ხმამაღლა ვლაპარაკობ იმ სტრატეგიაზე, რომელიც მე მიმაჩნია აუცილებელი და რომელზეც მინდა შევჯერდე ყველასთან, მაქსიმალურად ყველასთან, იმიტომ რომ ეს არ არის ცალკე ჩემი ბრძოლა, ეს არის ყველა მოქალაქის და ყველა პოლიტიკური პარტიის ბრძოლა. ერთიანობა არ არის თვითმიზანი, ერთიანობა არის საშუალება რეჟიმთან ბრძოლის და თუ შენ ერთიანობას არ ქმნი ბრძოლისთვის, არამედ ქმნი რაღაცა მეორადი მიზნით, ასეთი ერთიანობა არაფერს არ განსაზღვრავს. ამიტომ მე მაინც მგონია, რომ ის პოზიციები, რაც გუშინ მიტინგზე გაჟღერდა, უნდა შეჯერდეს და სწორედ ამის ხარჯზე შეიქმნეს ის ერთიანი ფრონტი, რომელიც იქნება უკომპრომისო ბრძოლის დროშის ქვემოთ გაერთიანებული. დღეიდან სასამართლოს სხდომები სატელევიზიო გადაღების გარეშე იმართება. კანონში ამოქმედებული ცვლილების შემდეგ დღეს ნიკა გვარამიას პროცესს ჟურნალისტები კამერების გარეშე დაესწრნენ. ხვალ განაჩენი გამოცხადდება. დღეს კი მხარეებმა დასკვნეთი სიტყვები წარმოთქვეს. Თულ ვითარებაში აღმოჩნდა მთლიანად ქვეყანა, ჩემი აზრით, იმიტომ რომ სასამართლო უბრალოდ დაიხურა საზოგადოებისთვის და ამაზე ძალიან სასაცილო პასუხები მოისმინეთ მოსამართლის მხრიდან. კერძოდ მან თქვა, რომ რადგან ცვლილება არის ახალი, ჯერ არ იციან პრაქტიკაში როგორ უნდა განხორციელდეს ეს ცვლილებები და ამიტომ იქამდე მედიები უბრალოდ მოკლებული იქნებიან შესაძლებლობას, რომ გააშკონ სასამართლოს სხდომები. საქმეზე მოლოდინებს რაც შეეხება, ბუნებრივია ეჭვი არ გვეპარება, რომ გამამტყუნებელი განაჩენი დადგება. ერთადერთი კითხვის ნიშანი არის, რამდენი თვით გაამწესებს ციხეში ჯვებენაჭყებია მას, იქნება ეს 7 თუ 8. სხვა არანაირი კითხვა არ გვაქვს, იმიტომ რომ ვიცით, რომ რეალურად ეს არ არის სასამართლო. ბრალდების მხარემ დაასრულა მტკიცებულებათა გამოკვლევის ეტაპი ბრალდებულ ნიკა გვარამიას ბრალდების საქმეზე. დღევანდელ სხდომაზე მხარეებმა თქვით დასკვნითი სიტყვები, რეპლიკებისთვის სასამართლომ გადადა სხდომა და განაჩენი გამოცხადდება ხვალ 11-ის ნახევარზე. ისევე როგორც სხვა საქმეებზე, ვინაიდან საქმეში არსებული მტკიცებულებები ადასტურებს ბრალდებულის მიერ მისთვის ბრალად შერაცხული ქმედების ჩადენას ჩვენ გვაქვს გამამტყუნებელი განაჩენის დადგომის მოლოდინი, რაც შეეხება უშუალოდ სასჯელს, ეს განსაზღვრავს თვითონ სასამართლო. ანტიკორუფციული ბიუროს მოთხოვნას მონაცემების გადაცემასთან დაკავშირებით ეხმაურებიან არასამთავრობო ორგანიზაციები და აცხადებენ, რომ ისინი არაპირებენ მათი დაცვის ქვეშ მყოფი პირების კონფიდენციალური ინფორმაციის გაცემას. მათი თქმით, ეს მოთხოვნა უკანონოა და ეწინააღმდეგება როგორც საქართველოს კონსტიტუციას, ასევე პერსონალურ მონაცემთა დაცვის კანონმდებლობასა და ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სტანდარტებს. ორგანიზაციების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მათ საქმიანობასთან, ფინანსებთან, პროექტებთან და საერთაშორისო თანამშრომლობასთან დაკავშირებული ინფორმაცია ხელმისაწვდომია ორგანიზაციების ვებგვერდებზე და დამატებითი დოკუმენტების გადაგზავნას ბიუროსთვის არ გეკმავენ. არ ვაპირებთ ჩვენი მოქალაქეების ნდობის ღალატს. არავის მისცემს სტომას იმ ადამიანების კონფიდენციალურ ინფორმაციაზე, ვისაც ჩვენ დავხმარები ვართ. ჩვენ ანგარიშვალდებულებას გრძნობთ, მაგრამ გრძნობთ ანგარიშვალდებულებას მოქალაქეების და არა ივანიშვილის მიმართ. კიდევ ერთხელ ვაცხადებთ, რომ რუსული კანონებით ცხოვრებას არ ვაპირებთ და ვაგრძელებთ ბრძოლას ქართველი ხალხის უფლებების დასაცავად. ჩვენ უკვე მოგმართეს ჩვენმა მოქალაქეებმა თხოვნებით, რომ მათი ინფორმაცია, მათი პერსონალური ინფორმაცია არ გადაეცეს სხვა უწყებებს. არსად კანონით არ არის გაწერილი რა ვალდებულებები აქვს, როგორ იცავს, ვის აქვს ხელმისაწვდომობა იმ ინფორმაციაზე, რომელსაც კუპრაშვილის ბიურო მიიღებს. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში გორაბერეჟოულის დენდროლოგიურ პარკში გურული ღვინის ფესტივალი გაიმართა. აღნიშნული ფესტივალი მიზნად ისახავს გურული ენდემური ჯიშის ხორცნისგან დამზადებული ღვინის პოპულარიზაციას და გურიის რეგიონში მევენახეობის განვითარებას.
ფესტივალში როგორც ცნობილი ღვინის მწარმოებლები, ასევე ადგილობრივი მცირე საოჯახო ტიპის მარნები იღებენ მონაწილეობას. ღვინის ფესტივალზე ტრადიციულად შედგა ჭურის თავის მოხდის რიტუალი. ასევე წარმოდგენილი იყო ხალხური სიმღერის და ცეკვის ანსამბლები. შედგა თეატრალიზებული წარმოდგენაც. უკვე მეოთხე წელია ტრადიციულად ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში ტარდება გურული ღვინის ფესტივალი. წელს ჩავატარეთ გორაბერეჟოულის დენდროლოგიურ პარკში. მიხარია რომ ყოველ წელს იზრდება სტუმრების რაოდენობა გურული ღვინის ფესტივალზე, ასევე მარნების რაოდენობა და დაინტერესებული ადამიანების რაოდენობა. მინდა რომ ყველა მარანს წარმატება უსურვო, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ახალგაზრდების ჩართულობა, რაც ყოველ წელს კიდევ და კიდევ უფრო იზრდება. ქართული ღვინო, ქართული ვაზი არის ჩვენი კულტურის და იდენტობის გამსაზღვრელი ნაწილი. ფესტივალის დაფუძნების მთავარი მიზანი იყო გურული ენდემური ჯიშების პოპულარობა და იმის თქვა მთელი საქართველოსთვის, რომ გურიაში მხოლოდ ADS არ ხარობდა. გურიას როგორც ივანე ჯავახიშვილი დაგვიტოვა, დაგვიწერა 60-მდე ენდემური ჯიში ჰქონდა. და წლითი წლობით ამ ჯიშების პოპულარობა და მათგან დაყენებული ღვინის პოპულარობა იზრდება. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ღვინის ეროვნულ სააგენტოს სტარტაპერისთვის, ჩოხატაურის მმართველობას და რა თქმა უნდა ჩვენ სპონსორებს. ყველა მარანს, რომელიც წარმოდგენილი იქნეს იმერეთიდან, კახეთიდან, რაჭიდან და რა თქმა უნდა გურიიდან. მესამე წელია ჩვენ მონაწილეობას ვიღებთ გურული ღვინის ფესტივალში და ამ ფესტივალის გარდა სხვადასხვა ფესტივალებში ვიღებთ მონაწილეობას, მაგრამ განსაკუთრებით წლიდან წლამდე ველოდებით გურული ღვინის ფესტივალს, იმიტომ რომ ჩვენი მხარია აქ განსაკუთრებულად კრიტიკაც, იუმორიც, ყველაფერი უფრო სხვანაირია. 12-13 ივლისს ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის სოფელ სურებში საქართველოს ოფროუდერთა ასოციაცია გორას ორგანიზებით ოფროუდ შეჯიბრი სურები 2025 ჩატარდება. აღნიშნული შეჯიბრისთვის ოფროუდერები უკვე რამდენიმე დღეა ემზადებიან და როგორც თავად ამბობენ, ექსტრემის მოყვარულ მაყურებელს დაუვიწყარ სანახაობას მოუწყობენ. სურები 2025-ზე, რომელშიც მონაწილეები საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან მოდიან, გამარჯვებულები 5 კატეგორიაში გამოვლინდებიან. როგორც ასოციაციის პრეზიდენტი სურაბ არველაძე ამბობს, შეჯიბრისთვის განსაზღვრულია მნიშვნელოვანი პრიზები. მათ შორის საპრიზო ფონდი, რომელიც 14,000 ლარიდან იწყება. ამაში დღესაც გვაქვს სამზადისი 12-13 ივლისისთვის ვემზადებით. წინ გვექნება შეჯიბრი 5 კატეგორიაში, თითოეულ კატეგორიაში 3 საპრიზო ადგილით. მონაწილეობას იღებს საქართველოს თითქმის ყველა კუთხიდან მოყვარულები, ასევე ძველი გამოცდილი პროფესიონალი პილოტები. რაც შეეხება მოლოდინებს, ვფიქრობ, რომ ძალიან სათავგადასავლო იქნება, ძალიან დასამახსოვრებელი იქნება. პრიზებთან დაკავშირებით საკმაოდ სოლიდური პრიზები არის, მათ შორის სურპრიზად არ დავასახელებთ კონკრეტულად რა, მაგრამ იქნება გათამაშებები მაყურებელთა შორისაც. ინტრიგა ესე იგი. ცოტათი. ნაწილობრივ ინტრიგად დავტოვებთ. უღრმესი მადლობა. საქართველოს ოფროუდერთა ასოციაციის პრეზიდენტ ზურა არველაძეს თავისი მთლიანი შემადგენლობით. იმისათვის რომ არა, უნდა გავაგრძელო. იმისათვის რომ მოხედეს გურიას, გურიიდან წასულმა ხალხმა თქვენის თამადობით თბილისში მაცხოვრებლებმა და მოიხედეთ გურიისკენ რომ ეს სპორტი აღორძინდეს, ძალიან მიხარია და თქვენს გვერდით ვართ გურულები. 12-13-ში გამოვდივარ. ჩემი შესაძლებლობებით, ჩემი მანქანით. მადლობას გირთით დღევანდელი დღისთვის პირველ რიგში ყველას. და ყველას მოვუწოდებ რომ ყველა მოვიდეს და გვესწროს, ვისაც სურვილი აქვს გამოვიდეს. მეც შევეცდები რომ ყველას გაუწიო კონკურენტი. მშვენიერი, მოკლედ გელოდები გამოცდილება ესე იგი გაქვს. ძალიან კარგი, მაშინ მეტი არაფერი. ტალახი ჩვენია, გამოცდილება შენია, შედეგებს ვნახავთ 12-ში და 13-ში. პირველად ვიღებ მონაწილეობას და ეს მოლოდინები მაქვს ძალიან. მანქანის მონაცემები რომ ითხრა? Toyota Forerunner 2000 წლიანი. დალიფტულია ოღონდ დაბალ იმაზე რა ქვია. ისე კი ბატონო. ბლოკირება თუ გვაქვს? არა. ბლოკირება ღიაყიდები ესე, ხო? ღიაყიდები არის. ოდნა რავი რომელ კატეგორიასაც მიმანიჭებენ. მშვენიერი. შემართება არის ესე იგი მაქსიმუმ. პირველ ნახე ასე რაღაცა პირველ მესტრები ძალიან მაგარი მოუწნებია. აუქა მანქანები პირველ ნახე და ძალიან მომწონს რა და შეკვეთილში ციცინათელას განახლებული პარკი გაიხსნა. ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი.
Starring Georgia's მიერ ჩატარებული სამუშაოების ფარგლებში ატრაქციონების პარკში განახლდა ტექნიკური ნაწილი. მოეწყო სხვადასხვა სივრცეები, მათ შორის მოსაწევი. სამუშაოები ერთი თვის განმავლობაში აქტიურად მიმდინარეობდა. განახლებული პარკი გურიის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულმა გიორგი ხურჯუმელიძემ საქართველოს კულტურის მინისტრის მოადგილესთან გიორგი მირცხულავასთან Starring Georgia's სტრატეგიული განვითარების საბჭოს თავმჯდომარე ამირან ჯანელიძესა და კომპანიის დირექტორ თამარ ჩხაიძესთან ერთად დაათვალიერა. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია არა მარტო რეგიონისთვის, როგორც საქართველოსთვის, რომ დღეს გაიხსნა მორიგი სეზონით ციცინათელას გასართობი პარკი. სულ რაღაც ქვენახევრის განმავლობაში, რაც კომპანია Starring Georgia შემოვიდა პარკის მარხვაში, უამრავი საფრთხე გაკეთდა, რაც აუცილებლად აღსანიშნავია. სრულად განახლდა ინფრასტრუქტურა, დაემატა პარკოვი ობიექტები და უკვე დღეიდან შემოსულ ვიზიტორებს შეუძლიათ რომ იხილონ უამრავი სიახლე და სიურპრიზი მათთვის. კომპანია ძალიან დიდი გეგმები და შორს მომავალი გეგმები აქვს და ჩვენი დახმარებით, სამინისტროს დახმარებით იმედი გვაქვს, რომ ეს ადგილი უფრო და უფრო პოპულარული გახდება როგორც შიდა დამთვალიერებისთვის და შიდა ტურისტებისთვის, ასევე საერთაშორისო ვიზიტორებისთვის. დღეს დავათვალიერეთ ციცინათელას ატრაქციონების განახლებული პარკი, რომელიც პრაქტიკულად სრულად განახლდა და ტურისტებს შეხვდება განახლებული ინფრასტრუქტურით. ჩვენ მოლოდინი გვაქვს, რომ წლევანდელი ტურისტული სეზონი იქნება ძალიან კარგი და ხალხმრავალი. როგორც ხედავთ, პარკის პრაქტიკულად გახსნის პირველივე დღეს სრულად დატვირთულია და მე დარწმუნებული ვარ, რომ სეზონის ბოლომდე არაერთი საერთაშორისო თუ ადგილობრივი ვიზიტორი ეწევა ჩვენი ციცინათელას პარკს და ამ განახლებულ ატრაქციონების პარკს კიდევ ერთხელ იხილავს. ჩვენთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ობიექტი და ვფიქრობ, რომ ყველა ვიზიტორისთვის იქნება სასიამოვნო გარემო აქ დასვენებისა და გართობისთვის. ციცინათელას პარკი გახსნილი არის ყველა მომხმარებლისთვის. პარკში ჩატარდა უზარმაზარი სამუშაოები 40 დღის განმავლობაში. Starring Georgia's გუნდმა შეძლო სრულიად ფასადის ვიზუალი, ფუდკორტები, ატრაქციონის დეტალები, დეკორაციები, სკამები, გამწვანებები სრულად შეცვალა და გელით ყველას. Starring Georgia's საწყისი მიზანიც ის იყო, რომ მის კამპანიის ქვეშ დაგეგმილი ყველა ღონისძიება დახმარებოდა რეგიონში ტურიზმის განვითარებას და გჯერა, რომ ამის ერთგვარი სწორი განვითარება და გაგრძელება არის ატრაქციონების პარკის ჩვენს ასე ვთქვათ დიდ ოჯახში გაერთიანება. შესაბამისად ეს პასუხისმგებლობა რა თქმა უნდა ცნობიერებული ჰქონდა და რა თქმა უნდა კარგად გვესმის ის, რომ დასავლეთ საქართველოს გულია ატრაქციონების ციცინათელას პარკი, რომელიც შეიძლება რომ დამატებითი მიზიდულობის ცენტრი და დამატებითი ინტერესის სფერო გახდეს როგორც ქართველი, ისე უცხოელი მოგზაურებისთვის. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, სულ რამდენიმე წუთში გაცოცხლდება ზღაპარი, რომელსაც სახელად ციცინათელა ქვია, იმიტომ რომ ამ კონკრეტული მესიჯი და ამ კონკრეტული საკომუნიკაციო გზავნილიც დაიწყებს 2025 წლის სეზონს ციცინათელას პარკი. როგორც ხედავთ, სრულად შეცვლილი არის პარკის კონცეპტუალური მხარე, რომელიც ვიზუალურადაც ძალიან მარტივად თვალში საჩცემი არის. რა თქმა უნდა, პარკში ჩატარდა ტექნიკური განახლებები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, შეიცვალა პარკში მოქცევის წესები, ასე რომ ყველა სტუმარს ვთხოვთ, რომ მივაქციოთ ყურადღება აბრებს, რომელიც დამონტაჟებული არის ატრაქციონების გვერდით და რა თქმა უნდა, ვიზრუნოთ ერთმანეთის უსაფრთხოებაზე და პარკის სუფთად გარემოც შენარჩუნებაზე. ციცინათელას გახსნას, რომელიც საღამოს 6 საათზე მოხდა, მნიშვნელოვანი ადამიანების ატარები საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან, მათ შორის გურიიდან დაესწრნენ, რომლებიც განახლებული ატრაქციონების ხილვით ბედნიერები ჩანდნენ და ემოციებს გვიზიარებდნენ. მოვედი, მაგრამ უკვე იმდენად კარგი იმით ვარ, ემოციებით ვარ დატვირთული, რომ ძალიან მომწონს. მართლა პირველად ვარ აქ და ძალიან კაია. რაბინიჩი ვიყავი ახლა და ძალიან გაგვიჭირდა გამოსვლა და ის მერე ძალიან შევარ. ანუ ზოგადად როგორ შეაფასებთ, რამდენად კარგი ატრაქციონებია, რამდენად მართლა მაყოფილი ვარ, რამდენად მოგეწონათ განახლებული ატრაქციონები. ძალიან გიხარია ციცინათელას გასვლა.
მომეწონა რომ ძალიან ხარა მიდიოდა და ასე ვარდებოდა და ადიოდა მე. ვარდებოდა და ადიოდა მე. ციცინათელს პარკი მოგწონს? კი. გასურჩევ ბავშვებს? მოვიდეთ მამაში და ყველა მხარზე იკატავ. გავიკატავე. მათზე და ძალიან მიყვარს ყველა ადამიანი მხიარული. კი, მოვიდნენ კაი ატრაქციონია. და რა აი პარკი გახსოვს. გამოგწონს? ციცინათელი. ციცინათელა? რა სიტყვი ჩვენ სწავლ ბავშვებს? მოვიდნენ? გაერთონ? მოვიდნენ ბავშვები. მოვიდა კაცი. ყველაზე მეტად რომელი ატრაქციონი მოგწონს? ეშვაგის ლობა. ძალიან სასიამოვნო გარემოა, ძალიან გაერთნენ ბავშვები, განახლებული ატრაქციონები რამაც გარემოს ქმნის, ასევე უსაფრთხოების კუთხითაც უფრო დაცულად გრძნობთ თავს და რა ვიცი, მოგზავნით, გაერთეთ ისიამოვნეთ. ღამის ატრაქციონები კიდევ მეტად შთამბეჭდავი და ლამაზი ღამის განათებით იყო. ატრაქციონები, კვების ობიექტები, გასართობის სივრცეები, ერთ მთლიანობაში კი ზღაპარი, რომელსაც ციცინათელა ჰქვია 15 სექტემბრამდე. მთელი დატვირთვით იმუშავებს. სტუდია პეპილოტომ კიდევ ერთი ლამაზი წარმოდგენა აჩუქა ანატოლებს. პატარა მსახიობებმა კლასიკური ნაწარმოებისა და ნამდვილი ამბის სინთეზი შემოგთავაზეს. კაფე 8+1 სივრცე პატარა პეპილოტელებმა წელს ისევ დაიკავეს და ტრადიციულად საინტერესო და სამსჯელო სპექტაკლი შემოგთავაზეს. პედაგოგ თათული მგელაძის იდეა სურვილსა და ინსცენირებას, რომელიც საკმაოდ მძიმე პროზაული ნაწარმოებისა და ნამდვილი ამბის შერწყმას წარმოადგენდა, პატარებმა დიდი პასუხისმგებლობით მოეკიდნენ და წარმოდგენად შედგა. სცენაზე ჩვენს თვალწინ ნოდარ დუმბაძის სისხლი და დედა და ნამდვილი სინგაპურული ამბავი გაცოცხლდა, რომელსაც მწერალი ნოდარ ლომჯარია და იურისტი ბერდია ჩიგოგიძე მოგვიყვნენ. ამოსავალი ხარგა წარმოდგენისა ადამიანური ურთიერთობები იყო, დედაშვილური, რომელშიც ზოგი იჭრება, ზოგი კი უმციკლოდ გადის. პატარა მსახიობებმა დიალოგები და მიზანსცენები საინტერესოდ და შთამბეჭდავად წარმოადგინეს. კულმინაცია მთავარი პერსონაჟის სინანული და სრემლები იყო, რომელიც დედისგან ნაჩუქარ თვალს მთელი ცხოვრება უმადურად ატარებდა. მეორე პერსონაჟი კი მთელი ბავშვობა ბებიას სახეში დედას ეძებდა და ეფერებოდა. ბოლოს საინტერესოდ ინტერპრეტირებულმა წარმოდგენამ მაყურებლის მთავარი შეფასება. აპლოდისმენტები უხვად მიიღო. მაგრამ ჩვენ 5 წელია მოვდივართ ერთად. და მე გადავწყვიტე რომ ესენი ამას შეძლებდნენ და ეს თქვენი აპლოდისმენტები ნამდვილად ეფროქითა. დაიმსახურეს. შეიძლება თქვენთაგანმა ზოგიერთმა გაიფიქროს რომ რატომ ეს მძიმე სპექტაკლი. ასეთი რთული. რასაც თქვენ ახლა დღეს სცენაზე იხილეთ, ეს არის ნამდვილი ისტორია. ეს ნამდვილად მოხდა სინგაპურში. შემთხვევით ჩამივარდა მე ხელში ეს ძალიან პატარა ინფორმაცია, ეს კიდევ 10 წლის უკან და ძალიან მინდოდა ამ სპექტაკლის დადგმა. მაგრამ ძალიან წირი ინფორმაცია მქონოდა, ვერაფრით ვერ მოვერგე, როგორ დამეწყო, რა გამეკეთებინა და ისევ ჩემმა უსაყვარლესმა და არაჩვეულებრივმა მწერალმა ნოდარ დუმბაძემ იშველა თავისი ორი პატარა მოთხრობით, ეს იყო სისხლი და დედა. და როცა ესენი კვლავ წავიკითხე, მე უკვე მივხვდი, რაც უნდა გამეკეთებინა. და ასე შეიქმნა ეს ისტორია, ეს ბატონი ნოდარი, ბატონი ბედი, რომელიც ჩამოიყვანეს სინგაპურიდან ჩოხატაუში, შევახვედრე ერთმანეთს, ცოტა გზა გამოიარა და თავიანთ ისტორიას უყვება ერთმანეთს. რა თქმა უნდა, ძალიან მძიმეა ქალბატონი ეფერის განაჩენი, ის უარყო შვილმა. სწორედ გადავწყვიტე, აი ამ ასაკიდან უნდა იცოდნენ ამ ბავშვებმა ეს უდიდესი ადამიანური ღირებულება რა არის. აი ამ ადამიანების სახელი, ვისაც ფიზიკური ნაკლია, მე მინდა მოგმართოთ ყველა თქვენთაგან შემოძოთ ასე. შეგვიყვარეთ და მიგვიღეთ ისეთი, როგორიც ვართ.
ძალიან მეშინოდა გამოსაცდელში, მაგრამ ყველაფერი დავძლიე ჩემი მასწავლებლის და ჩემი მეგობრების დახმარებით. ძალიან მომეწონა ეს სპექტაკლი. მე მგონდა ბედია ჩიგოგიძეს როლი. ძალიან კარგი როლი იყო და მთავარი ამ სპექტაკლისთვის. ჩემი გმირი მიყვებოდა, უნდა გიყვარდეს ადამიანი. უნდა გიყვარდეს შენი დედა, შენი ბიძაშვილები, მეგობრები და ვინც არ მოგწონს. ცოდოა მაგი ადამიანი. მე დღეს ვიყავი პატარა ნოდარი, ჩემი აზრით ეს იყო ძალიან საპასუხისმგებლო როლი, ასე ვთქვათ. თლიანობაში ძალიან კარგი სპექტაკლი იყო და დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე. მე მოსწავლა ამ სპექტაკლმა, რომ არ უნდა ანუ სანამ გაიგებრო ადამიანმა რამე კაი ჩაიდინა, მაქამდე არ უნდა ანუ შეიძულო. ძალიან მომეწონა ეს სპექტაკლი. მიხარია რომ კარგად ჩაიარა ეს სპექტაკლი. ყველა ტექსტი ვიცოდი ზეპირად. და მაყურებელმა როგორ მიიღო? როგორ მიიღო? სევდიანი სახე მიიღო, იმიტომ რომ ბოლოს რობიძახის და ეს უკვე სასაცილო არ იყო. ამ სპექტაკლმა მე მასწავლა რომ უნდა შევიყავთ ადამიანები ისეთი როგორც არიან. არ აქვს გარეგნობას მნიშვნელობა. თავარი არის როგორი ადამიანი არის ის შინაგანად. მე თავიდან ვიფიქრე რომ აი ძალიან გაგუჭირდებოდა ამ სპექტაკლის დადგმა და ძალიან რთული იყო, მაგრამ როგორც ხედავთ ძალა ერთობაშია და ყველაფერმა ძალიან კარგად ჩაიარა და თქვენც დაინახეთ ჩვენი ნამუშევარი და თქვენც რა თქმა უნდა ყველას მოგეწონათ, რაც ვიმუშავე და დარბაზი ანუ ტიროდა ისეთი კარგი გამოვიდა რომ ასეც არც მე ველოდი. ამ სპექტაკლის მთავარი აზრი იყო რომ შეიყვარო ადამიანი ისეთი როგორიც არის და მას ხელი არ უნდა კრა, არ აქვს მნიშვნელობა როგორი გარეგნობისაა ის, როგორ გამოიყურება, მთავარია შინაგანად როგორია ადამიანი. მეც მეგონა რომ ძალიან გაგვიჭირდებოდა თავიდან ამ სპექტაკლის მაგრამ ბოლოს ყველაფერი შევძელით. დღეისათვის ეს გახლდათ, მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.